საქართველოს სახალხო დამცველის 2025 წლის ანგარიშის მიხედვით ვიგებთ, რომ ფსიქიატრიულ დაწესებულებებში მდგომარეობა არის გაუარესებული და არ ექვემდებარება ნორმალურ სტანდარტებს. აღნიშნული ანგარიში ეხება ფსიქიკური ჯანმრთელობისა და ნარკომანიის პრევენციის ცენტრს და ეს ანგარიში არის ძალიან მოცულობითი, საუბარია უამრავ პრობლემაზე და უამრავი რეკომენდაციაც არის სახალხო დამცველის მიერ გაცემული. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც იკვეთება, არის ის, რომ პაციენტებისადმი არ არის სათანადო მოპყრობა, ანუ არასათანადო მოპყრობასთან გვაქვს საქმე. ეს ვლინდება იმაში, რომ ხშირ შემთხვევაში პაციენტებისადმი განწყობა არის აგრესიული, ასევე მათი დამშვიდება არ ხდება ალტერნატიული შესაძლებლობებით და ხშირად იყენებენ შეზღუდვის მეთოდებს, როგორიც არის ფიზიკური, ასევე ქიმიური, რაშიც იგულისხმება მედიკამენტური შეზღუდვა. აღნიშნული შეზღუდვა მხოლოდ კანონით გათვალისწინებულ შემთხვევაში შეიძლება, ანუ უკიდურეს შემთხვევაში, თუმცა როგორც სახალხო დამცველის ანგარიში ვკითხულობთ, აღნიშნულ შეზღუდვას იყენებენ ხშირ შემთხვევაში და პაციენტებისადმი ეს არ არის გამართლებული. ასევე საუბარი არის არასათანადო გარემოზეც, როგორც სახალხო დამცველის ანგარიში წერია, არის ინფრასტრუქტურა არის განადგურებული და კაპიტალურ რემონტს საჭიროებს. ძირითად შემთხვევებში პაციენტებს არ აქვს შესაძლებლობა, რომ თერაპიულ განყოფილებებში გადავიდნენ, ვინაიდან აღნიშნული მხოლოდ ერთი ოთახი არის ამ დაწესებულებაში, სადაც პაციენტებს რიგრიგობით უწევთ შესვლა, ვინაიდან არის ძალიან მცირე ზომის ოთახი. ასევე პაციენტები ქაოტურად გადაადგილდებიან, მათ არ აქვს შესაძლებლობა, რომ გარეთ სუფთა ჰაერზე ჰქონდეთ გასვლის საშუალება ან თერაპევტთან გასაუბრების. შესაბამისად, სახალხო დამცველი საუბრობს იმასთან, რომ პაციენტებთან მიმართებაში საჭიროა რეკომენდაციას გასცემს, რომ საჭირო არის უფრო მშვიდი გარემო, უფრო მრავალი ექიმის ჩართულობა, ვინაიდან აქ ხაზი ესმევა ასევე პერსონალის ნაკლებობასაც და სწორედ ამის გამო არის გამოწვეული ის, რომ პაციენტებთან მათ ხშირად უწევთ ფიზიკური და ქიმიური შეზღუდვის გამოყენებას. შესაბამისად, რეკომენდაციებს გასცემს სახალხო დამცველი, რომელიც ცენტრმა უნდა გაითვალისწინოს. ასევე სახალხო დამცველი რეკომენდაციებს გასცემს ჯანდაცვის სამინისტროსთანაც, ვინაიდან აღნიშნული ცენტრი არის ჯანდაცვის სამინისტროს ქვეუწყება. შესაბამისად, ისინი გასცემენ რეკომენდაციას ჯანდაცვის სამინისტროსთან, რომ მკაცრად აკონტროლონ შეზღუდვის მაგალითები, რომელიც პაციენტებთან მიმართებაში ხდება, ვინაიდან ამ დროს პაციენტების უფლებები ირღვევა. უფლებადამცველები საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა წლების განმავლობაში ფსიქიატრიულ დაწესებულებებში მდგომარეობა არის ძალიან რთული და პაციენტების უფლებები ხშირ შემთხვევაში არის შეზღუდული, ვინაიდან თვითონ პაციენტებსაც კი სამართლებრივი ბერკეტები არ გააჩნიათ და მათ არ იციან საკუთარი უფლებების შესახებ. შესაბამისად, ამ დროს სახელმწიფომ უნდა გამოიჩინოს ინტერესი იმისა, რომ პაციენტებს დაეხმაროს და მათი უფლებების შესახებ გააცნოს. ფსიქიატრიულ დაწესებულებაში მყოფი პირების მიმართ სამწუხაროდ თითქმის არაფერი არ იცვლება. საქართველოში შეიძლება რაღაც პროგრესი, რაღაც კუთხით რაღაცას ვახცევდეთ, მაგრამ ფსიქიატრიული მიმართულებით კვლავ ძალიან უკანია საქართველოს ადამიანის უფლებები მასობრივად ირღვევა და ის ხალხი, ვინც ფსიქიატრიულ დაწესებულებებში არიან მოთავსებულები, არიან მასობრივი უფლებადარღვევის ხორბლები. რო დაიწყოთ უბრალო ინფრასტრუქტურით დაწყებული, საკმარისი ექიმების რაოდენობით გაგრძელებული, სანიტარით და ადგილზე არსებული პირობებით გაგრძელებული იმ გარემოთი, რომელიც მასთვის შექმნილია, ეს ყველაფერი მკაფიოდ ადასტურებს იმას, რომ სამწუხაროდ ეს ჯგუფები არიან ძალიან ხშირად არასათანადო მოპყრობის ხორბლები. პრობლემა როგორც ძალადობის შემთხვევები და შეზღუდვის არაერთი ფაქტი, ასევე რა თქმა უნდა გარემო პირობები, ხომ, თუნდაც ის, რომ გადატვირთულობას ასეთ დონეზე აქვს ადგილი, როდესაც იმაზე მეტი პაციენტია, ვიდრე ითვალისწინებს რეგულაციები, ხომ? ეს პრობლემა უკვე წლების განმავლობაში დგა. ეს რომ არ არის ქვეყნისთვის პრიორიტეტი ფსიქიკური ჯანმრთელობის სფერო, კიდევ უფრო მძიმედ არტყმას აყენებს სფეროს, რომ ნაკლებია როგორც რეაბილიტაციის შესაძლებლობები, ასევე პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო არ ზრუნავს იმისთვის, რომ შეიქმნას სათემო ცენტრები, სადაც პაციენტებს შეეძლებათ ასევე
ყოფნა. მკვეთრად არის დასუსტებული სამოქალაქო საზოგადოება, სერვისების მიმწოდებელი ორგანიზაციები და აღარ არსებობენ ის ჯგუფები, რომელიც ფსიქიატრიის სფეროში ადამიანის უფლებებზე დაფუძნებულ რეფორმებს ადვოკატირებენ ან კონკრეტულ ბენეფიციარებს თავაზობენ სერვისებს და იმ ალტერნატიულ მიდგომებს, რომელიც მათ მდგომარეობის გაუმჯობესებაში დაეხმარება. ამიტომ მთლიანად აი ამ სამოქალაქო ინფრასტრუქტურის, მხარდაჭერის ინფრასტრუქტურის მოშლამ ასევე ძალიან მძიმე კვალი დაატყო მთლიანად ამ სფეროს. სახალხო დამცველის რეკომენდაციები არის მრავალი და მოცულობითი, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ცენტრის ხელმძღვანელმა და ასევე ჯანდაცვის სამინისტრომაც. ბუნებრივია, ახლა არსებობს კითხვები, გაითვალისწინეს თუ არა ეს რეკომენდაციები, გამოსწორდა თუ არა მდგომარეობა და გაუმჯობესდათ თუ არა პაციენტებს მდგომარეობა. ჩვენ ამ კითხვებზე პასუხების მოსმენას მთელი დღის განმავლობაში ვცდილობთ ცენტრის ხელმძღვანელობისგან, თუმცა ჯერჯერობით ამ კითხვებზე პასუხი არ გვაქვს. პასუხების მიღების შემთხვევაში აღნიშნულს მაყურებელიც მოისმენს TV პირველის მთავარ გამოშვებაში.